ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დღეს წარმოგიდგენთ Minecraft-ს, ნუ survival-ს, მაგრამ დღეს ჩვენ უნდა გადავარჩინოთ თავი პატარა კუნძულზე. ხო? პატარა კუნძულზე, მაგრამ ნუ გაგრძელებები ექნება, მაგრამ ისეთიც არა რომ ბევრი იყოს. ნატად გავაკეთებ ყველანი სადავეთ მერე. ხო? შემახე სადაც ახლა. აი, სხვაგანაც გადავალთ და შემდეგი ვიდეო დაიდება. შემდეგი ვიდეო დაიდება საღამოთი, რომ გადავიღებთ survival-ს რა. გაგრძელება ანუ. ხო, ანუ გაგრძელებას გადავიღებთ. გაგრძელებას რა, ანუ survival-ს რა, ეს კიდევ იქნება კუნძულზე გადარჩენა. ასე რომ ვთქვათ, ეგრე დავარქვათ, კუნძულზე გადარჩენა. პირველი ნაწილი იქნება ეს, მეორე ნაწილსაც შეიძლება საღამოთი გამოვუშვა, ან საღამოთი survival-ი დავიწყოთ. და მოკლედ, რა ვიცი რა. და ლაიქებსაც შევხედავ და თუ ავგროვ და სამ ლაიქზე გადავიღებთ. ეგ არის ხორცი გვაქვს. ხო, ნუ ეხლა დავკრაფტოთ. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. 40 ცალია გამაგრე. ესე, ეგ არის, მოდი. მოდი. ეს ხმალი აიღე. ამით გძემ. ნაჯახი და წერაქვე, ხო. რატო გავაკეთე ესე? ნახე აი ჰაერში დავტოვებ, ხო რო გითხარი. რას? იმებს. ხო, გითამაშ. რაღა ბაგე ბიჭო? აგე? აა. ეგ მეც ვიცი. და მაშინ. რაღაცა ყველა მიცის. ესენც ჰაერში არის ეგრევე. ეგრე. გამანახე. აი ესენი ბუჩქები. ეგ ესენიც აი ჰაერში. გააკეთე, მე როგორც გავაკეთე ანუ ხედე. რა დაგაქვს? აა ვიცი. დაიცადე. აუ მოიტარა ისინი. ფესვები. არა მაქვს, არა მაქვს. აუ, საჭმელი გვინდა ე. ძალიან. რატო არ? რა ვიცი, კუნძულზე გადარჩენაო და საჭმელი უნდა გადავრჩეთ როგორღაც. ნუ ეხლა გვჭირდება რომ ხეები მოვჭრათ, რომ თავისუფალი ადგილი გვქონდეს. და პატარა სახლი ავუშენოთ. ნუ აი აქ ნაპირზე ესე გამოვიდო და ისე ხო ნაპირზე გავაკეთოთ, მოდი. ჰა? ცუდი აზრი არ არის, აი აქ გავაკეთოთ ჩვენი სახლი. ასე აქედან დავიწყებთ, ასე წამოვალთ. მერე აქ ამოვავსებთ, ვითომ ისე ვქვა დგას. კარგი იქნება. აქ, ეგ აქ. მაგდენი არ მაქვს, მაგრამ რაღაცას ვიღებთ. ნუ 22 და 24, 24 ცალი თეთრი ხე მაქვს და 22 ცალი ჩვეულებრივი ხე. ა ცოტა ბიჭო, ეგ რამდენია იცი? იმდენიც არ მაქვს, რომ მთლიან სახლს ეყოფოს. ბევრი არ არის, მაგრამ ბიჭო, კაიო. ანუ ეხლა ერთი სტაკი ხეები კი გვინდა, რომ 100 ცალი აგვეკვეთოს. ათას ვერ აიღებ კიდე. ანუ ვიცი, მაგრამ აგროვებ. აბა შენ ერთი სტაკიდან აგროვებ ოთხ სტაკ ხეს. სად? და 15 რო გავყვეთ, ანუ ანუ ეგენი აღარ გვინდა ეხლა. ერთ სტაკს გვაძლევს 11 რა, ანუ 16 ბოდიში. ანუ ვიცი, მაგრამ ეხლა მათემატიკური და ეგეთები არ გვინდა. მე უფრო ვიცი. ფეხი. რა გინდა? ხუთ გულ ნახევარზე ვარ ოღონდ. საკმარისი. ო, ახლა მე უნდა იმას. ო, უკვე ერთი სტაკი მაქვს. ხე. ნუ ეხლა მიტყდება ის, რა ქვია, ნაჯახი, ამიტომაც ჩავიდეთ სამაინეროდ. დინგ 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 რონგ რინგ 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 რინგ. ქვიშები, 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 ქვიშები გვჭირდება ძალიან. ეგ რატო აბა? იმიტომ რომ შუშები დავგოთ. აა, რა მიხდე? ესეც დავკრაფტოთ ბარემ და ბარიც. ასე ბარი. ტენკე. აქ ეხლა ეს ახალი დავდოთ და აქ კიდე ბარი. ბარო ბარო რი რი ნო რი ტო რი რი ტო. ანუ ეხლა საკმაოდ ბევრი ქვიშა მაქვს. ქვიშები რა? არა. არა. არავითარი ქვეშები არ დავითრევ. მეცადე, აბა დავაცხოთ ქვები, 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 ქვები. არის ქვები? კი. ოთხი ცალი ქვა უკვე არ ვარ. ქვები, ე გადი შენ. გადი. მე უნდა ავაგრო. გადი. კაი, მოდი. ჩემ მაგერს. მაშინ ჩემ ადგილზე ნუ ხარ. კაი, გადადი იქ. მე საკმაოდ იმდენი წვიმა მშია თქო. მე მეჯერს. რა გიყო ეხლა მეც მშია არ ირბილო და არ მოგშივდება მალე. ესე, ესე, ესე. აი, ჩემ ქავს რომ მახევს. როდის აკეთია გახევ? გამინახე რა აი. სად დავიღე ბიჭო? ჩავდივართ ესე დადლად. მოიცა ამოდი ბიჭო. არ მოვკვდეთ. ოპა, გვეღამდება, ანუ. ნუ დაგვეღამდება ახლა. ვიცი. თან საკმაოდ, ისე ქვია, დაბლა ჩავედით. დავკრაფტოთ, მოდი. ეს 1 2 1 2. ხო, წერაქვსაც და ნაჯახებსაც. ეგ არის. მოდი. ეს ერთი შენ, ეს ერთი შენ და ეს ერთი შენ. ო, მამე. ეგ არის. ეგ არის. ყველაფერი გვაქვს რაც გვჭირდება, ახლა მალე უნდა ავაშენოთ პატარა პაწია სახლი. რომ გავათენოთ ერთი დღე. ნუ ჯერ არ გვჭირდება ქვიშები, ამიტომაც ამებს ამოვაშენებ ესე. ეს მოდი არ ხდება. კაი, მოდი აბა ავაშენოთ სახლი პატარა. აუ. ცოტა დიდი რა არის. დაიცადე. ჯერ სადა ხარ ბიჭო? ანუ იცი რა უნდა გავაკეთოთ? ასეთი. ანუ ჰაერში უნდა იყოს რა, მოიცა, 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 მოიცა. რას აკეთებ ბიჭო? დაიცა, არა, არა, ეგრე არა. იცოდე? აი, აი ეგ. ესენი სულ წავუშორე. რატო? დაიცა, სულ სხვა რაღაცა უნდა გავაკეთო. ჩადი წყალში აიღე ეგენი. ეხა ასე უნდა გამეკეთებინა და მერე ეს. ეგ. ბიჭო, ნუ მირტყავ! მე არ გირტყავ, ზომბია. დამპალო. კვერცხ, კვერცხ, კვერცხ. ზომბი მირტყავა, ნუ მირტყავ, ხო რა მაგარია. რა გაშვებით ახლა? ვაშენებთ ასე? კი. ავგიო. ის ხო არ მომდევს? არა, მაგრამ სკელეტონი გადმოდის. მალე ბიჭო. სკელეტონი. აი სკელეტი კოკარი. არ გინდა რა ეხლა მისვლა. მოიცა? ერთია აქ. ერთია აქ. ეგ არის ერთ კარა გამოგვივიდა. ეგ არის კარებიც მაქვს. დააბუდოთ. ჩვენ სახლუნიას კარები და კიბეები. მეცადე? Crafting table-ში შევიდეთ. Crafting table-ზე დავადოთ. აქ ბუხარიც გავაკეთოთ ბარე. დავბუდოთ. ესეც ბარე მოუშენოთ ესე. მოიცა. აქ ხო კარის ფანჯრები ხო უნდა გავაკეთოთ. მოიცა, სად არის? საბა. ფანჯრები. ერთით უნდა ამოუშენოთ, ერთით მაღლა. ასე. ესე იგი, აი არ. ორზე რატო ააშენე ბიჭო? აი ისე ხო კედლები გავუკეთე და ბოლოში იმას ვქნათ. აა ბოლოში და ბოლო ისე ხო ბოლოში დავყანოთ. ფანჯრები ჯობია უფრო კარგად გამომკვირვებთ. მე კიდევ გაიწივ. მოდი. ეგ არის. რაღაცა გამოდის რა. კიდე ერთს უნდა ამოვაშენოთ მაგრამ. არა, არა. როგორ არა, რომ სამბლოკიანი ის გვქონდეს, რომ ვახტე. ახტომ არ შეგვიძლია. აა ისე არა, არ შეგვიძლია. აუ მე ხეები აღარ მაქვს, ე. 18 ცალი მაქვს. ამიტომაც კიბეებიც უნდა გავაკეთოთ თან და მაგიტომაც არა მაქვს და ეხლა კიბეს დავუდგავ აქ. ეგ არის. ეს მოვაშოროთ. ნუ კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო თუ მოგწონთ. გიო, ხეები მოჭერი რა და მე აქ გელოდები სახურავზე. ისინი არ გააკეთო. მე გავაკეთებ სახურავს, არ ჩამოვალ აქედან და თუ არ ჩამომავიდო იმანა. აუ თან ყუთიც გვჭირდება, ე. გამიონ მაგა ე. მანამდე რაღაცა ცხრებს. გამიონ მაგა. ოპა, ობობა და ის ის ზომბი. გადი. ხა მაქვს ხეები. გადი, აი. აა, კარგად. ესე ფიებსაც ვშოულობ რა. რა მაგარი ვარ, ფიებსაც ვშოულობ. ოუ, მაგრა მშია ე. მე არა, იმიტომ რომ შევჭამე ორ-სამი ვაშლი. ო შენ რა გიჭირს? შენ სამი ვაშლი შეჭამე და მე კიდე უმი სტეიკი. ეხლა. ხანც, ოღონდ ღორის. აა, გამოიქცე. სტეიკი არ არის ღორის. ვახ, ჩამოვა. ისე ხო მართლა ეხლა. რა სტეიკი, რა სტეიკი. ვაიმე, არა, სკელეტონი. ხილად. მოიცა, უნდა გავუჩალიჩო. გამოდი, შენ. არა, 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 არ მომკლან, არ მომკლან. არა. აუ, საბა მიშველე. მიშველე. რა ცოტა გული ვარ. აა, აუ, კრიპერი მოდის. მე მომსდევენ, ტო. მათ შემალე ზომბები. კი, აუ! მომკლავს! კი, აუ! მოკალი, სკელეტონი მოკალი. მეც ეგრე ვარ. მეც ეგრე ვარ. ბიჭო, რაღაცა ვიშოვე, რაღაცა ხეები ვიშოვე. აა, მიშველე. დაკეტე. ნახევარ გულზე ვარ. რაღაცა ხეები ვიშოვე და ისინიც. ნუ რა ხეები, 15 ხე მაქვს. გიო, ის გავაქრუნე გააკეთე? კი. დადგი? მოიცა? და ხეები გამოიკვეთ. ფუ და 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 და. ქვალი გააკეთე იმ ნახშირი უფრო სწორად. ყველა დავკრაფტე. ჰა? ო. გიო. 1 61 ცალი გვაქვს. ბიჭო, გარეთ გვიდგა სკელეტონი. მე მასთან ნახევარ გულზე ვარ. ვაიმე გამოვედი. ვიცი. მოვდივარ საბა. ბიჭო. აუ, შია. გამახსენდა და დავიხედოთ. არა. არა. მოვკვდი. გადი კრეპერო. ეხა მაკლდი ეხა. გადი. მე მალე მოვკვდი, გამოსვლა არ შემიძლია. ვიცი უნდა მოვკლავ დამპალი. მალე მალე მალე. ჩემო სახლში. ვა ჩემ სკელეტის სად არის ობა? შენს გვერდით. ჩემო. ვა! ჩემო ბიჭო. რამდენ გულზე ხარ? 2 4 6 გულზე. მთა ნაჯახი? ე. მოიტა, გამისკვდა გული. მე სად არის? ხმალიც მოიტა და წერაქვი. აუ არა მაქვს მე აგებული ეგენიდან. ხმალი და წერაქვი მოიტა ბიჭო. მე არ მინდა შენ იღებ, შენ არ აიღე? ხა აიღე წერაქვი, ის როგორ ნაჯახი მაქვს. ხო და აი ვიდეო ჩამბერთო. მოიტა ბიჭო. რა? რა? ნაჯახი? ბიჭო რა ნაჯახი ბიჭო, ჩემი 61 ცალი ხე, კიდე ის რა ქვია? 59 მაქვს ჩემი. 59 არა ისეთი. თემ მდებარეობს სახლში დარჩ, სახლში. დიახ. გავარდი? დიახ, დამპალო, ჩემი ნივთებით დამაკარგინო. აუ ბიჭო მართლა მომეცი რა. არა მაქვს მე. გაქვს. იტყუები გაქვს. იტყუები. მომეცი აბა. აჰა, 50 ცალი ჩემი, აჰა. აჰა. დამიგროვე. არა. დამიგროვე. არა. მანახე. შედი მაშინ. წერაქვი და ხმალი ჩემია და რა გიყვერხა? წერაქვი და ხმალი შენი როგორ მე ბიჭო დამიდროპე ხმალი და წერაქვი. ხმალი და წერაქვი დამიდროპე. რატო? ერთი წუთი მაინტერესებს. ეხლა ინვენტორში შედი. არა გაქვს? არა მაქვს. ბიჭო, აბა რა გიყვერხა ჩემი? მომეცი ჩემი ნივთები, არაფერი არ მიღია შენი. დამნახა. ანუ. არა. აუ გიო. აი. რა არის? აუ ჩემი ნივთები აიღე სადღაც და ყუთში ჩადე. რაღაცა გააკეთე თუნდ. აჰა. ყუთში ჩაღუდია. რა? არა. ჩემებია ეს. რაღაცა გავუკეთე ბიჭო, აბა ჩემი ქვის წერაქვი და ჩემი ქვის ის ხო ხმალი სად არის აბა? არ ვიცი. არ ვიცი, მაშინ ჩემია ეს. ნახევარ გულზე ვარ. მე რა ბედი მაქვს და რა გულზე ვარ. ბოდიში შენ ახლა მოკვდი. ხო და ჩემი ნივთები აიღე. არ მიღია ბიჭო. აიღე, აღიარე, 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 აღიარე. არ აღიარე, იმიტომ რომ აღიარე. არ მიღია. აიღე. ავიღე? ბიჭო, აი მართლა რომ მოვკვდი, მან დაიყარა სკელეტონთან ნივთები და აი ერთი გამაგებინა ეხლა როგორ გაქრა. ო არა, ო არა. გიო. სკელეტი. რა გიყო მერე მზესთან დაადი და ის მზესთან დადექი და მოკვდები. მოკვდი. ჭირდება ხორცი. შედამპალ კრიპერი ამიფეთქდა. რამხელას გამოცურა. ნახევარი გული დამაკლო. ოპა, ბევრი ხეები გვაქვს. მოდი აქ ხო. შედამპალ. ე. საბა შენს გვერდითაა სკელეტონი. შორს არის მაგრამ. ო შიმშილი მომი. ჟანანი. ჟანანი. წყალში ვერაფერს ვერ ვუზაო. ბიჭო, რანაირად? გითხარი. აუ, 25 ცალი, 29 ცალი უკვე ხო მაქვს. ბამპალი. ნეტა 7 მქონდეს. თუ არ დამეკლა? აი ეგრე. ოთხი ცალი სხვა არ ვიცი გვაქვს ღორის. ბიჭო, კიდე სკელეტონი. ე, რა ცხრები არის აქ ნახე. ცხრებს არ მოკლავ. საბა, კიდე სკელეტონია მიშველე. იყოს რა. ჩემ წინაა. აა. იყოს რა. მე შეიძლება და ჩვენ სად ვართ? სკელეტონთან. მე ვიცი რომ სკელეტონთან ხარ. სად? ვიმალები. აი, აი. მე თვითონ გამოჩნდა. ე მიშველე. სახლი გამოჩნდა ერთ წამს, მოდი აქ. აღარ არის, წამოვედი მანდედან, სადაც იყო. არ მოკლა გიო ისინი, კარგი? ცხვირები. უნდა მოკლა. არა. კაი, ხო გეღდა მერე რკინებს ვითრევთ. და გავპარსავთ, ჯობია. მოვაჭრით მათ გალე. ღორი, ღორი. ეგ არის. აუ, ამათ ფულ ჰარტზე ვარ. აი მე ბიჭო გაიწი შურე. მოკლე თავი. ნუ ჯერჯერობით მოვკვდი და ყველაფერი ნახევრად დავკარგე. ჯერჯერობით. ჰა? ნუ ეხლა წავიდეთ ჩირაღდანები დავდოთ. ეს რა არის აბა რეები გავუკეთე. გვერდით რეები გავუკეთე. ავდიოდი იმაზე. ე მოაწადე. მოაწადე ბიჭო. კაი ეხლა ნუ ხარ. ნუ წყაროში არიან ტიპები და. საბა გავაკეთო 30 ცალი, 30 ცალი ის გავაკეთო ჩირაღდანი? კი. კარგი. ანუ მე ეხლა იცი რა მოხდა? რატო? გამიგო მე ესენი ალბათ. ანუ გამავიგე. აუ იცი რას რა გართვის ნივთები? არ იცით ეხლა ამას და არ მოტალაყოთ. აი იქით თუ გინდათ. საბა, მოდი. აი ეს წერა აქვე. Thank you წერა. ნახმარები მომეცკლე? არა. საერთოდ არ მინახმარია. ჰა თუ გინდა ნაჯახიც. არ მინდა ნაჯახი, სამი ცალი მაქვს. აუ აიღე. ყველა მომდის და რა გიყოს ახლა. წავედი, მდიდარი ვარ, მდიდარი, მდიდარი ვარ, მდიდარი. გვინგ დონგ გუნ დინინუ. საბა რაღაცა განათდა. ჩვენ სახლში რაღაცა განათდა. თორჩი. ეს საჭმელი გინდა? არა, ანუ რა ქვია, როგორც იქნა ჩვენი სახლი განათდა თქო რა ეგ ვგულისხმობ. ისე? საბა, ნახშირები რვა ცალი გვაქვს, საბა. ოპ, 12 ცალიო, ე. დადგა, დადგა. კაი, კაი, კაი. მოიცა ე. ეხლა. ხეები აღარ არის. ამიებს უნდა შევცვალოთ ადგილები. მოდი აქა შენა. ხეები აღარ არის მართლა. შენც მოდი აქა. შენც მოდი აქა. ეხლა ეს აქ დავდოთ 1, 2, 3, 4, ხო? გამოდის. ერთი წუთი თქვენ გადმოდით აქა. მოდი აქ. ეხლა შენ აქ ესე. თქვენ ორნი აქ ეს. და აქ 1 5 რომ მერე ის რა ქვია. აქ 1, 5 და აქ ორი ცალი ლოგინი. მოიცა, აქ რო იყოს ორი ცალი ლოგინი. თუ აქ. ეხა იფიქრე. აქ ეს გარეთ გამოხვალ ხეები აღარ არიან. რა? თანა ანუ აქ დავდგავთ ეგ არის. მაგარი აზრი მოაფიქრდა. სახლში რომ შემოხვალ ერთი crafting table-ია და ორი ცალი ბუხარი თორზეა. მართლა ხეები აღარ დატოვე, რა იყო? აღარ დავდივარ, აღარ მაქვს. მოიცა იქით რაღაც სკელეტონი. ვაჟა. ვაზა, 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 ვაზა. ო, sugar cane. ეგრე. ბიო, sugar cane. სკელეტონი მოვკალე. მოვკალე ეგრე ბრატ. Sugar cane-ს მომიტან ახლა. ყავ. მე ჩირაღდები მიშომე. შენ ჰალა. კაი. მე სხვაგან გადავდივარ, ვნახულობ. რამე ხომ არ არის კაი. ჩანს უკან რამდენი ხე ერთი გვერდზე მოდი. ისე ბევრი ხეები კია, მაგრამ პატარა კუნძულია. ხო, პატარა კუნძულიზე ხე და რამდენი ისე კაია პატარა კუნძულება. ხო, ისე მეგობრებო, 26 წუთიანი კი გამოგვდის ეს ვიდეო, მაგრამ დიდხნიანი ვიდეოები დიდხნიანი ვიდეოები მაქვს. ხო. ნუ, თუ ვინც იცით Go Let's Play, დადო ახალი ვიდეო. ის რა ქვია, ახალ ვიდეოებს რო იღებს უკვე, down, ის რა ქვია, რაღაცა down-ი თუ რაღაცა რო ქვია. ხო. რა? ანუ down არის დაბლა. ხო, down-ი, ანუ მის რომ მიამატებ. ანუ ანუ სულელო რა, რაღაცა ცუც რო მოიცა, მოიცა. გავიხსენე რა. აუ ბიჭო, სულ დამავიწყდა რას იღებს. ხო, მესამე ნაწილი დადო რა უკვე. თუ ნაყურები გაქვთ, ისე გეუბნებით. ანუ ისეთ ვინათ ყურება. ყავდება ბიო. გაიქეცი. სახლში შედი. სახლში შედი. ჰერი, ჰერი, წავედი. სამა ნახე. ანუ აქ ესე იგი გითხრა რატო დავდე, იმიტომ რომ აქ რო ორი ცალი დავდე. მერე აქ ფარო შედებილო შენ? იმის ფურნესის გახსნა მინდოდა წინ გადამეპარე. რაღა წინ რაღა მიმომკალე? ბიჭო, ფურნესის გახსნა რომ მინდოდა. ე ჩაგატეკი შენ. მე შენ კიდე ეხლა ხო ხარ ღირსი რომ მოხლა. მოდი აქ. მოდი დაგიგებო ხო რაღაცები შეგვეგვარო. აი კიდე ცოტა მეკარგა ჩემი ქვის, ეს რა ქვია, ქვის, ესე რა ქვია, კიდე ცოტა მეკარგა ქვის წერა, ქვის ნაჯახი და ქვის ხმალი მოჰკლავ. მოჰკლავ ბიჭო. გე მოჰკლავ. მოიტაცა წერა. წერა თქვი? არ არის. მაქვს. აღარაფერი მაქვს. საბა, ანუ იცი აქ რატო იმა ჩვენი გავაკეთე ესე? აი მან სტეიკს წვავდი, უნდა ამაღლო რა. თუ გვაქვს სტეიკები თადე? არა, მაქვს, მაგრამ ერთი ცალია და მე ჩირაღდანს გავაკეთებ. ესე 17 ცალი. ე, რატო აიღე შედამპალ, მოიტა. კაი ბიჭო, ეგენი გჭირდება თქო. მოიტა ჩემი 17 ცალი ხო დრო. რაღაცა აბა. თვალებში გიყურებ ბიჭო. მასკაში მიყურებ თვალებში კი არა. თვალები გაგიმენაშაო. აბა რა ფერის თვალები გაქვს? ლურჯი. აბა დამაცა, დამაცა. არა, ყავისფერი. მე თაფლისფერი. ხო, ისე მაღლა მომეწონა განათდა სახლი. კაია. კაია. ნუ მე შემდეგ ეპიზოდში უკვე ქათმი ისე ხო, ქათმები კი არა და შემდეგ ეპიზოდში უკვე ცხვრებს მოვითმინიერებთ, ანუ რაღაცნაირად თივას ვიპოვით. ხო, რაღაცნაირად თივას ვიპოვით. ცხვრებს ან მოკლავთ, ან რკინასაც ვიპოვით და ხო, კაი. ან რკინებსაც ვიპოვით და იმას ვიზამთ, რა ქვია, დავჭრით იმათ. და ტყავებს ავიღებთ, ან კიდე რაღაცას ვიზამთ რა. ხო, ნუ რაღაცას ვიზამთ რა. შევეცდებით რომ მოვითმინიეროთ რა შემდეგ ეპიზოდში. და ნუ დღეისათვის ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და აკომენტარეთ და აბა და აბა ხო. კარგად.